NBC Universal-დან არის ჩამოსული პროდიუსერი და უნდა რომ იყიდოს კაცების შოუს ფილმი. ვა, NBC-დან კომპიუტერში წყალი როგორ ჩავიდა გამაგებინე. ხო ვამბობდი ტრაქში ვარ და. ეგ ფილმი ვახომ ჩამიწერე ფლეშკაზე. თუ არა, ეგ ფლეშკა ხო ნოდარას ვათხო. ნოდა და ვინ არის? აი ეგ არ მოხსნა. ნუ თქვენ გადაცემის წინ ეწევით და ისე გადაოცდო. ვენისანი? თქვენც გიორგისთან ერთად მუშაობთ ტელევიზიაში? უუ! ხუში შენ არის ყავი მაისო რო გაიხარ მე ტელეგრამი შიშველი წეკვა. ო კაკა შენი. აი კაკა ვის არ მოსულია?